Sen dedim madlo, çene kadar istiyorsun. Kamadlı bak. Çoğaltmış. Jokoladı da. Ben çene ama garip ola dedim madlo bak. Քոենի դախմարեմից դա փոնդից դախմարեմից ալյան դի դիմադլոբլեբի օրտա բխմարլեն դեմ ուղիտանի սախալիմացիվարից գազից մենք խոք մաղոփիլեբի օրտ რო ცოტა რაღაცა გამოჯობეს და ჩვენს ცხოვრებაში ისეთი ძველი გაზი გქონდა იპარავდა გაზი და ბავშვებიც რო შემოვიდოდნენ გუშინოდა სუნი იდგა მაცივარიც არ გქონდა მცხოვრში თაგვები შედიოდნენ ემთქის ნახი გამოგვიგზავნეს ადიელა კბილეული ბავშვებისთვის და რა ვიცი ძალიან დიდი მადლობელი ვარ ის დაგვეხმარათ ყველა ადამიანის ამჟამად ბავშვებისთვის საწოლები გვესაჭიროება კომიტკომი დაგვეხმარებიან ძალიან დიდი მადლობელი ვიქნებით.